კარემოსაცვის სამინისტროს და დიპლომატიური მისიების თანამშრომლობა განხილეს დღეს სპეციალურ შეხვედრაზე უცხოეთის ხელმძღვანელმა და დიპლომატებმა. საქართველოს ელჩები იტალიაში, უნგრეთსა და ჩეხეთში კარემოსაცვის სამინისტროში მივიდნენ და ხათუნა გოგავაძისგან უცხოების საქმიანობისა და სამომავლო პრიორიტეტების შესახებ ინფორმაცია მოისმინეს. კარემოსაცვის სფერო არის ძალიან საერთაშორისო სფერო, შესაბამისად ჩვენი თანამშრომლობა ნებისმიერ ქვეყანასთან არის უმნიშვნელოვანესი. გავაცანი კარემოსაცვის სამინისტროში მიმდინარე და დაგეგმილი პროცესები, ასევე არსებული თანამშრომლობა სხვადასხვა ქვეყნებთან და დავსახეთ თვითონ ჩვენ შორის თანამშრომლობის გზები, რაც უფრო მეტად გაახმოვებს სხვადასხვა ქვეყნებს კარემოსაცვის სფეროსა და ჩვენ სფეროს შორის თანამშრომლობას. იყო საუბარი იმ პრიორიტეტებზე, რაც კარემოსაცვის კუთხით დღეს ჩვენს სახელმწიფოს განსაკუთრებით აინტერესებს. მოვილაპარაკეთ თანამშრომლობაზე, სხვადასხვა ძალიან აქტიურ თანამშრომლობაზე და იმედია, რომ ჩვენს ჩვენი მხრივ, როდესაც ჩავართ იმ ქვეყნებში, სადაც ვაპირებთ ძალიან მალე უკვე გამგზავრებას, ყველაფერს გავაკეთებთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტების და მოცანების გადასაწყვეტად.